Nuk e sallëbit. Nuk e sallëbit, ka do të rejta verine, polo informacija do glasotet, indicire më të raudhe në bishë shesake, a se dhe kushit për një kohet në të madhë në nëshi, së nga një kareba, një kanë. Dres dreobit, ჩვენ გვყავს 79 pacienti, ერთ-ერთი pacienti არის საყურადღებო, ეს არის ურსული ქალბატონი, რომელიც არის ჩვენი მარნეულელი pacientis ახლო ნათესავი, იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ სწორედ მიზნობრივ ჯგუფებს ვიკვლევთ დღეს მარნეულში, გამოკვლევა მიმართული არის ამ ქალბატონის ახლო კონტაქტებს და ნათესავების და შესაბამისად ამ კლასტერის გამოკვლევისას ჩვენმა სპეციალისტებმა დაადგინეს აქ COVID-ის ინფექცია და ის გადმოყვანილი არის ამ ეტაპზე თბილისში პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში და ექიმების რუნავენ უკვე მის ჯანმრთელობაზე. Am etapze დამატებითი თანხების გამოყოფის საჭიროება არ არსებობს, თუმცა ჩვენი ეკონომიკური გუნდი მუდამ მუშაობს ჩვენთან ერთად და საჭიროების შემთხვევაში მობილიზებული იქნება ყველა საჭირო თანხა იმისათვის, რომ არ მოხდეს ჯანდაცვის სისტემაში არანაირ შეფერხება. COVID-ის ინფექცია დღესდღეობით არის ძალიან გლობალური გამოწვევა და ჩვენ არ გვაქვს უფლება ვისარგებლოთ ამით და გვქონდეს გარკვეული პოლიტიკური მესიჯები ამასთან დაკავშირებით. Ძალიან კარგი არის ქველმოქმედება, თუმცა აუცილებელი არის გათვალისწინებული იყოს ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ამ აქციის ჩატარების შემთხვევაში იყო მკაფიოდ დარღვეული და შესაბამისად ეს რა თქმა უნდა არღვევს იმ ადამიანებზე ზრუნვას და ასევე უქმნის გარკვეულ პრობლემებს და საფრთხეს იმ ადამიანებს, რომლებსაც სახელმწიფო ესე ზრუნავს და აქვე მინდა დავამშვიდო ზურგდიდის მოსახლეობა, ვინაიდან ეს ვიდეო ჩართვა მეც ვნახე და სახელმწიფო ზრუნავს მათზეც და ეს ზრუნვა პირბადეების გარდა გამოიხატება იმაში, რომ რამდენიმე დღეა მიმდინარეობს ჩვენი მხრიდან რუხი საავადმყოფოს მობილიზაცია, რომელსაც რამდენიმე დღეში მე თვითონ პირადად ადგილზე ვნახავ, სადაც მობილიზებული იქნება როგორც საკარანტინო სივრცე, ასევე სტაციონარში გარკვეული საწოლების მობილიზაცია მოხდება და ზუგდიდიც და სამეგრელოც ჩვენთვის ისევე როგორც აფხაზეთი არის ის მხარე, რომელზეც სამინისტრო და სახელმწიფო ზრუნავს თანაბრად როგორც მის სხვა მოქალაქეებს. Ჩვენ არაერთხელ განმარტეთ, რომ ჩვენ არ გვაქვს შეცდომის დაშვების უფლება და ჩვენ ვართ ძალიან მკაცრები იმ კუთხით, რომ ვაკონტროლებთ ტესტის ხარისხს. Ამ საკითხთან დაკავშირებით ინტენსიურად მუშაობს როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრი, ასევე რეგულირების სააგენტო ერთობლივად. Დღეს მდგომარეობით 8 კომპანიას ჰქონდა შემოტანილი ტესტების შემოტანაზე დოკუმენტაცია რეგულირების სააგენტოში და რეგულირების სააგენტომ თავის მხრივ დაავადებათა კონტროლის ცენტთან გავლილი კომუნიკაციის საფუძველზე 4 ესეთ კომპანიას დართო ნება და უფლება მისცა, რომ შემოეტანა საქართველოში სწრაფი ტესტებიც და ასევე PCR ტესტებიც. ის საკითხი, რომ ჩვენ ვეწინააღმდეგებით კომერციალიზაციას, არის იმის საპასუხოდ, რომ დღევანდელ მდგომარეობაში არც ერთ უწყებას, ისევე როგორც კერძო სექტორს, არ აქვს უფლება
nahoz mugeba, ჩვენს ადამიანებზე, რომლებსაც აქვთ ესეთი გამოწვევა და ara, ჩვენ ვეწინააღმდეგები და იმ კომერციული ფასების დადგენას ამ კომპანიებისას, რომელიც იყო უკვე დაფიქსირებული საქართველოში. Სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ ასევე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოხდება თანხის ფიქსირება და გარკვეულ შემთხვევებში და უმეტეს წილ შემთხვევებში ეს თანხები იქნება გადახდილი სახელმწიფოს მხრიდან, როდესაც იქნება ასევე ექიმის დამადასტურებელი ჩვენება ტესტირების ჩასატარებლად. Ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრის მხრიდან უკვე შერჩეული არის 7 კერძო ლაბორატორია, რომელსაც აქვს მინიჭებული უფლება ჩაატაროს ეს ტესტები და მათ ეს ტესტები მიღებული აქვთ Lugaris laboratorii sunt hridan sa ciucrat. Თქვენ იცით ამასთან დაკავშირებითაც ჩვენი მიდგომა, რომ სტრაფი ტესტები ჩატარდა, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც საწყის ეტაპზე ჩვენ ყველა დამატებითი ლაბორატორიის ჩართულობის პირობებში ჩვენ ვამოწმებდით ერთი კვირის მანძილზე ამ ლაბორატორიების სანდოობას და შემდეგ ხდებოდა ტესტების გადამოწმება, ეს არის იგივე პროცესი, ჩვენ ვამოწმებთ ამ ეტაპზე ხარისხს, თუ რამდენი ტესტი არის ამ ეტაპზე ჩატარებული, გამიჭირდება ამაზე პასუხის გაცემა, ვინაიდან ეს არის მუდმივად მიმდინარე პროცესი და შეიძლება უკვე იყოს არა 20, არამედ 50 და არ მინდა საზოგადოება შევიყვანო შეცდომაში. Da, ეს პროცესი გაგრძელდება, ჩვენ დავაკვირდებით ტესტების სანდოობას და შესაბამისად მერე უფრო მეტად გავშლით ამ სეგმენტს, სადაც ჩატარდება ეს ტესტირება. Დღესდღეობით 40.000-ზე მეტი ადამიანი იყო გამოკვლეული ჩვენი ეპიდემიოლოგების მხრიდან და 100-მდე ადამიანს ჩაუტარდა უკვე კვლევა და აღებული იყო შესაბამისი ნაცხი და ლუგარის ლაბორატორიისგან უკვე ჩვენ მიღებული გვაქვს ის პასუხები, რომელიც თქვენთვის ცნობილი არის. Აღნიშნული სტატისტიკა პანიკის საფუძველი არ არის, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა შევწყვეტოთ ჩვენი მობილიზაცია.